თემა, რომელიც თემა, რომელსაც გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ, განსაკუთრებულ წარდგენას არ საჭიროებს. ვფიქრობ, ყველა მისის ისაც ხდება მაესტროზე და ყველა იცნობს შალვა რამიშვილს. შალვა რამიშვილი დღეს ჩვენი სტუმარია. საღამოშიდობის შალვა, ყველა არ ვიცნობს მაგას. ყველა არ ვიცნობ, არ ვიცნობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სოფელში არ არის სატელიტური ანტენები და შესაბამისად იგვერს მეცხრე აქვს და ვერც მაესტროს ვერ იჭერს. თუმცა მე მუშაობდი იმედზე. ისეთ კარგადაც იმას არ ვაკეთებდი, როგორც ეხლა ვაკეთებ და ამიტომ ამ კუთხით შეიძლება მიცნობ. მაინც ბევრს ახსოვ ხარ დარწმუნებული. კი ბატონო. მოდი დავიწყოთ, მე მინდა კითხო. იმის მერე რაც დაემართა Global TV-ს, ახო გადაწყვიტა მაესტრომ იმავე მდინარეში შესულიყო. მე მაესტროს უნდა დამფუძნებელს უნდა კითხოთ, რომაც ეს გადაწყვეტება მიიღო. მე შემიძლია ჩემი მოსაზრება გითხრათ, რომ ძალიან სწორადაც მოიქცნენ, იმიტომ რომ ნებისმიერი ტელევიზია ცდილობს გააფართოვოს თავის მაუწყებლობის არეალი. უკვე ვიცით ჩვენ, რომ მოთხოვნილება ალტერნატიულ ინფორმაციაზე არის საქართველოში, არის მოთხოვნადი სხვა განსხვავებული აზრი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, განსხვავებული რუსთავი ორიდან, იმედიდან და მიშას ტელევიზიებიდან. შესაბამისად, ეხლა ძალიან კარგია, ჩვენთვის კარგი იქნება თუ გავაფართოვებთ ჩვენი დაფარვის არეალს. შესაბამისად, ჩაითვალა, რომ ის ფული, რომელიც დაიხარჯებოდა აი ამ ანტენების შემოტანაში და დაყენებაში, 2 მაგათ, 10 მაგათ, 5 მაგათ კონკრეტული ბიზნეს გაცვლები მე არ ვიცი, ამოღებული იქნებოდა სამომავლოდ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ამ არჩევნებისთვის ჩვენი ტელევიზია იქნება ყველაზე აქტუალური. ამ შემთხვევაში მე კონკურენტ ტელევიზიის სტუდიაში ვზივარ, მაგრამ მაინც მინდა ვთქვა. ნუ თქვენ თქვენსაც ვცდით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს თქვენ ვცდით თქვენსაც. ჩვენ უკვე დაიხანია ვცდილობთ. თუმცა ორივე ერთად თუ გავაკეთებთ ამ საქმეს, ეს კარგი იქნება და ჩვენ შორის სრული ურთიერთგაგება არის და ჩვენ თვლით, ალბათ თქვენც ასე უნდა თვლიდეთ, რომ აი ისეთი მოსაზრება, რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ, არის მოთხოვნადი. შესაბამისად, ეს იყო კომერციული პროექტი, რომელიც დაფუძნებული იყო მოგებაზე. ანუ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვინდოდა გაფართოება ჩვენი ქსელის და ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია, რომ თუ სატელიტური ანტენა დადგება ოჯახში, მაშინ ჩვენი არხიდან უკვე იქ სხვა არხზე, მეცხრე არხზე შეიძლება გადართონ, სხვა არხზე აღარ გადართავ. ნუ თუ გადართავენ ეს მათი საქმეა, ვისაც ამ მე ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია, რომ არ უნდა გადართონ. მე მაქვს ამის შალო, ესე იგი ჭორი იმის შესახებ, რომ მაესტრო გადაკეთდა პოლიტიკურ პარტიად, არ შეესაბამება სიმართლეს. კი, შეესაბამება, მე ვარ პარტიის იდეოლოგიური მდივანი. რაც მე წავიკითხე კონტროლის პალატის დასკვნაში, გამოვიდა, რომ თქვენ კონტროლის პალატაზე ეწეოდით ხალხის მოწყობას. არა, კონტროლის პალატამ თქვა ეგეთი რაღაცა, რომ ჩვენ შევეკარით ელიტა ბურჯს, უბრალოდ კონტროლის პალატას არაფერი არ თქვამს ამ შეთავაზე, თქვა პროკურატურა. პროკურატურამ თქვა, რომ ჩვენ ხელმძღვანელს დაავალა ელიტა ბურჯის ხელმძღვანელმა ანტენების შემოტანა. თავისთავად დაავალა არის ძალიან საინტერესო ზმნა. ძალიან საინტერესო იყო, რომ აღმოჩნდა, რომ მაესტრო არის დაკავშირებული ელიტა ბურჯთან, რომელიც თავის მხრივ ასოცირებულია. ეს ხო გარკვეული. არა, ეგ გარკვეულია, რომ ასოცირებულია. ეგ უკვე ეგ ამბავი ჩატარდა, ანტენები დაღადაღდა. სამი დაშვება. ეგ გასაგებია. ხო, გასაგებია, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ზმნა. დაავალა, ანუ ელიტა ბურჯის დირექტორმა დაურეკა ბაჩო კიკაბიძეს, დირექტორს, და დაავალა ანტენების შემოტანა. და შემდეგ უკვე რაღაცნაირად ეს დაავალა ზმნა მივიწყებული იქნა, იმიტომ რომ არავინ არ ამტკიცებს ახლა, რომ დაავალა. იმიტომ რომ ამას მართლა სჭირდება რაღაც საფუძველი. მაგ ჩვენ გვეგონა ტელევიზიაში ჩვენთან, რომ აი როდესაც თქვენს რომ რაღაც მასალები არსებობს, იქნებოდა რაღაც ჩანაწერი, შეთითხნილი ჩანაწერი ბაჩო კიკაბიძესა და ელიტა ბურჯის დირექტორს შორის. მე ესე მეგონა, რომ კომპილაციებით, რაღაცებით, ფრაზებს ამოიღებდნენ, მიაწებებდნენ, მოაწებებდნენ და იქნებოდა რაღაც. ამას მაინც. ეს ანუ ამ მტკიცებულებით ჭყალებში გაამართლებდნენ იმას, რომ ელიტა ბურჯის დირექტორმა დაავალა ჩვენ ტელევიზიის დირექტორს. არა, ეს დავიწყებული იქნა. აჩვენეს სამი, მოდით განვიხილოთ, სამი ასე ვთქვათ, დამამტკიცებელი საბუთი ჭყალებში ქონდა. პირველი ის, რომ სტიკერები ერთა, მაგრამ ჩვენ გვაჩვენეს კადრები, სადაც გვაჩვენეს რამოდენიმე თევზის სტიკერი. ეს სტიკერები ნებისმიერ მომენტში შეეძლოთ მიერთღად და ერთ-ერთი არგუმენტი ის არის, რომ ეს სტიკერები შემდეგ არის მირტყმული ჩამოტანის შემდეგი, რომ თუ ჩამოტანისას ქონდა ეს სტიკერები მირტყმული, ხო?
მაშინ მიშა დაიბარებდა ყველა აი ამ ტელევიზიას საკუთარს და ჩვენსაც მათ შორის და თქვენს დაგიბარებდეთ და თქვენი თანდასწრებით უკვე განსაბაჟებლად გამზადებულ ტვირთს გვაჩვენებდა და არა უკვე დაყადაღებულს და თავის საწყობში გადატანილს. ამიტომ სტიკერი არ არის არგუმენტი, სტიკერს ნებისმიერი მიარწყავს, ნებისმიერი ადამიანი მიარწყავს, როცა მას უნდა. მეორე ეგრეთ წოდებული არგუმენტი ის არის, რომ ერთდაგივე ბროკერი მუშაობდა ამ გამბაჟებაზე. პროკურატურას რომ დაუჯეროთ, ესე იგი ელიტა ბურჯზე რომ მუშაობდა იმ ბროკერს, უნდა აი ესეთ შედარება, როცა შავი ჭირი იყო სახლებს ნიშნავდნენ თეთრი ჯვრი. ესე იგი ამ ბროკერს უნდა დაუსვა ჯვარი. და საერთოდ არასდროს არავინ არ უნდა აიყვანოს, არ უნდა დაუდოს კონტრაქტი მას. ანუ რა გიღა ელიტა ბურჯზე მუშაობდა როგორც ბროკერი, ის პარი არ შეიძლება. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ ეს კაცი მუშაობდა ჩვენზე, ჩვენს ტელევიზიაზე და ჩვენ ტელევიზიის თვირს ანბაჟებდა და მესამე სრული სისულელე, რომ რატო ვიღიდეთ თეფშები იმავე რა ქვია წარმოებლიდან, იმავე კომპანიიდან, რომელიც იყიდა გლობალმა, ამის ამ არგუმენტის აბსურდის ახსნა უკვე არ შეიძლება. მე გეტყვით რა მოხდა. ჩამოვიდა თეფშები. და ახლა მე რო ვიყიდო Mercedes-ის ავტომობილი, რადგან პრეზიდენტი დადის Mercedes-ის ავტომობილი, ის ავტომატურად ხდება ბიზნესი. არ ისიღეს ახლა ამაზე ყურადღების გამახვილება. ესეთი იდიოტები პროკურატურაში რა თქმა უნდა არ მუშაობენ, ასეთი დონის იდიოტები არ მუშაობენ. დარწმუნებული ვარ, ესეთი დონის იდიოტი. კარგი ფუტ. ну адешვილი არ არის ესეთი იდიოტი რა თქმა უნდა. ადეშვილი ის მოპირადა და იდიოტი ნამდვილად არ არის. მაგრამ მოხდა რა, რომ შემდეგ რა მოხდა, რომ მიშას უდაურეკეს და ესე იქნებოდა, ეს ჩემი ვარაუდია, მაგრამ ძალიან საფუძვლიანი. დაურეკეს და უთხეს რომ თეფშები ჩამოვიდა და გააკანკავა, ესე ხდება ხოლმე, გააკანკალებს ხოლმე და ესეთ განება გასწრო არ ფიქრდებით არ შემოუშვათ. და რამოდენიმე საათში მოუწიათ საქმის შეკერვა და ახლა გამოდენ ეს ნიუანსები ვერ გაითვალისწინეს, რაც მოახერხეს, ის მოახერხეს, რა ვქნა უფროსო მეტი არ შეგვიძლიაო და გააკეთეს ეს. ეხლა რატო არის ეს გადაწყვეტილება და ასეთი სახის ბრძოლა აბსურდი. ხა თეფს რო ებრძვი, შევნა იცოდე რომ ეს არის შეუძლებელი. მაშინ კანონი შემოიღო და თქვა რომ სატელიტური თეფში შემოსვლა საქართველოში შეუძლებელია და ჩამოხსნა უკვე არსებული. რა შეიძლება მოხდეს? მაგალითად, ეხლა უკვე ყველა მიცის, რომ საქართველოში სატელიტური თეფშის შემოტანა არის სახიფათო, მაგრამ სარისკო საქმე. სარისკო, მაგრამ ძალიან მომგებიანი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაესტროს ერთ ტელევიზიას აქ უკვე განცხადებული თავისი იდეა, რომ გააფართოვოს თავი ქსელი 100,000-ობით თეფშის მეშვეობით. რას აკეთებს? დაუშვათ ამერიკული კომპანია, ან დაუშვათ ევროპული, ან ნებისმიერ სხვა კომპანია. მე რომ ფული მქონდეს მაგალითად, რას გავაკეთებდი? ავიღებდი და ვაფუძნებდი რაღაც ფირმას, ეს ფირმა შემოიტანდა ამ თეფშებს. უკვე არანაირად არ განვაცხადებდი თუ რა მინდა ამ თეფშებით. მე როგორც მესაკუთრე ისე შემოიტანდი, მე მივიდოდი მაისოსთან და ვეტყოდი: "აგერ ზმაო, აქ არის უკვე თეფშები გამბაჟებული, იყიდეთ ჩემგან თითო და უშოთ 80 ლარად." ან 100. თუ ჩემ მოგებასაც ჩავდები. ანუ ეს უკვე მომგებიანი ბიზნესია. ყველამ უკვე იცი საქართველოსში. ბატონო და ქალბატონო, შავარამიშვილი თავაზობ ბიზნეს გეგმას. რა თქმა უნდა, თეფშების ჩამოტანა არის სარისკო, მაგრამ ამავე დროს ძალიან მომგებიანი, იმიტომ რომ არის მინიმუმ ერთი კლიენტი, რომელიც იყიდეს ბითუმად ამ თეფშებს, ბევრს. აქედან გამომდინარე, ამასთან ბრძოლა ამ მეთოდებით არის ხუშტური, რომელიც აი ერთი კაცის ხუშტური. რას აპირებთ ხვალ? ხვალ არის აქცია. რა აქცია? ვისელოდებით და რას ელოდებით? ეს არის მხოლოდ მაესტროს სახეების აქცია, თუმცა მე ვერას ვერ დავშლი, რომ მოვიდეს და სამსაათზე პარლამენტთან და სოლიდარობა გამოგვიცხადოს. ჩვენ მარტო ამ ერთი აქციით არ შემოვიფარგლებით. იმდენი საბაბი მოგცა პროკურატურამ და სააკაშულმა ხელისუფლებამ, რომ ჩვენ რო არ გამოვიყენოთ, ჩვენ არ იქნებით მართლები. ეს არის უებარი საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი ტელეკომპანია კიდე უფრო აქტუალური გახდეს ჩვენზე, ბევრმა ილაპარაკოს. ის რომ გებძვიან, ეს იმას ნიშნავს, რომ მაგარი ხარ, ეს კიდე მატებს მე საკუთარ ძალებში დარწმუნებულობას. ეს არის პირველი აქცია იმ აქციათა და იმ სხვა ღონისძებათა ნუსხაში, რომელსაც ჩვენ ავსოთ მიმართ. შალო, გლობალურ მასშტაბში გადავიტანოთ. ახლა ისაც ხდება მაესტროში, ისაც მოხდა დღეს კარალეთში, ისაც ხდებოდა გლობალთან დაკავშირებით, ისაც ხდება რეგიონებში ჟურნალისტებთან დაკავშირებით. საერთოდ ის რაც ხდება, რა ხდება? სააკაშვილს უჭირს ავტორიტარიზმის დეკლარირება, ანუ მას არ შეუძლია თქვას, რომ იცი, აი მისი მეგობარი ბაჭკოს უკრაინის ხელმძღვანელოს გულისხმობ, და რა, მას არ შეუძლია თქვას, რომ ბელორუსის უკრაინას რას ვერჩი.
ბელორუსის დარად მას არ შეუძლია თქვას, რომ დამთავრდა ყველანაირი დემოკრატია, ჯერ ადრია დემოკრატია, იმიტომ რომ რუსეთი, რა ვიცი, ტერორისტები ძალიან. ხო, ამიტომ მე დემოკრატიას დროებით ვაუქმებ, ეს მას არ შეუძლია თქვას. მას არ შეუძლია მაგალითად მიიღოს კანონი, რომ არ უნდა არსებობდეს ერთი არხის გარდა სხვა არხი. მას არ შეუძლია მიიღოს კანონი და თქვას, რომ ბიზნესმენს არ შეიძლება რომ კონდეს ფული და ასე შემდეგ. ამიტომ ის კანონი მე მგონი არსებობს, ბიზნესმენს არ შეიძლება კონდეს. ეხლა რომელი საათია? მე მგონი ცოტა უხერხული შედარება რომ მოიყვან. მე შედარება ყოველთვის მომაქვს და ძალიან დიდი ბოდიში შეიძლება უტაქტო და უხერხული შედარება, მაგრამ ზუსტი. ანუ აი, როდესაც შენ სექს ამყარებ, ისე რომ არ ახარ მზად ამისთვის, მამაკაცი. ხო? ვიცით რასაც გულისხმობთ, ხო? აი, როცა ასე გინდა რომ სექსის დამყარება არ გამოდის ეს. ანუ მიშას უნდა დიქტატორის დამყარება ასე. როცა ის არ არის მზად, პოტენცია აღარა აქვს რა. ამიტომ ეს არის სწორედ აი სექსის დამყარების მცდელობა, მაშინ როცა პოტენცია არ აქვს. როცა მზად არ ახარ. ანუ ეს კრახი დამთავრდა. სომატურად არ ახარ მზად. ეს ყოველთვის თარდება კრახით. ეხლა ჩვენ ყოველთვის მაინც მოდი ეგრე თქვა, ყველას ხონია ეგეთ შემთხვევები და ვიცით, რომ ეგეთი რაღაცები კრახით თავდება და ეს გამთავრდება კრახით, ამიტომ თავარია ეხლა რა გადაწყვიტოს სააკაშვილმა, რა უნდა? ან შეგუოს იმას, რომ პოტენცია დაკარგა და წავიდეს პენსიაში, დამსახურებულ პენსიაში, ან ეცადოს რაღაც მიიღოს რაღაც ხელოვნური ტაბლეტები ან რაღაცები, რომ რაღაცა გაამაგროს არგუმენტები, ასე ვთქვათ, გაამყაროს და მე მგონი არც ეს არ გამოვა, იმიტომ რომ არ მისცემენ ამის უფლებას. ძალიან ბევრი ფაქტორია, რის გამოც ამას ვერ გააკეთებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ აი ამ წვალებასთან და გვაქვს საქმე. მე აი ასე მხედავ და ეს წვალება საკუთარ თავსაც ტანჯავს, ჩვენს ქტანჯავს. აღარ გვინდა ხო სააკაშვილი, ყველა ხედავთ, რომ არ შეიძლება რუსებს აქვს ეგ ძალიან მაგარი ანდაზა, ნასივნა მიუნიბუძის. ეგ არის ამ სიტუაციაში ესეთი, მე ვარაუდობ, რომ ესეთი რაღაცები კიდე უფრო ტალღებად იქნება, იცი, აი დაუშვათ იქნება რაღაც ტალღა, შემდეგ ვიღაცები თვით დაუქნევენ ან რაღაცა სერიოზულ წინანდებას მიიღებენ, გაჩერდებიან ცოტა ხნით, მერე ისევ ვერ გაუძლებთ გული და მოუნდებათ ისევ აი ეს რასაც მე ვამბობ, ისევ წამოვლენ და ეს იქნება სულ ესეთი საინტერესო პროცესი და მივალთ არჩევნებამდე. აი რა იქნება არჩევნებამდე მე ეს უკვე საკეთო. დიდი მადლობა, შალვა რამიშვილი იყო მატრიცის სტუმარი, კიდევ ერთხელ შეგასვენებთ ხვალ პარლამენტის წინ მაესტრო მართოს აქციას, მართალია მასზე მიწვეული არიან ოფიციალურად ხოლმე მაესტროს სახეები, მაგრამ ნებისმიერ სულაც შეუძლია შეუერთდეს. ხო შეიძლება მე რომ მოვიდე მაესტროს? აკვა უნდა მოხარული ხარი დაგიჭიროთ.